მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით, დაგიბრუნდით შემდეგი ვიდეოთი და რა თქმა უნდა დაგიბრუნდით ისევ უცვლელი PES 2025-ით მეგობრებო და ერთმანეთს ამჯერად დაუპირისპირდებიან ლიონი და სენტ-ეტიენი მეგობრებო, მიქაუტაძის და დავითაშვილის გუნდები და მოდი პირდაპირ დავიწყოთ თამაში. ჟორჟი არ არის? როგორც ცუდად ვთქვი, არ არის? ბიჭო, ჟორჟი სად არის დო? მე გადავებით? გადი ძმა. ლაკაზეტი, გადი ძმა, რა გინდა? რა ის? აუ, იქ ზურიკო არის ნეტა. მოდი პირდაპირ დავიწყოთ. ადა, ძმა, ჟორჟი თუ არ არის, აბა რა ფეხი გვინდა ლაკაზეტი. აუ, რაც, ო, კაი პასი გავითო. შო? ვაიმე, რა კაი მომენტი. ბიჭო, ვიღაცები რომ მიწერთ ხოლმე ძმა კომენტარებში. აუ, ყველაზე რთულს ეთამაშე რა, ბიჭო, რადვის? ჩემი ისიც მოუგებს, ესეც მოუგებს, რაღაცები რო იცით ხოლმე ძმა, რა გინდათ ძმა, ანუ მე რო ყველაზე რთული ჩავრთო, ხო? მაგარი უაზრობა თამაში და მე ეხლა ვთამაშობ თამაშს გართობისთვის რა. კიდე ძმა, ნუ გინდათ 0-0 მორჩეს ხოლმე, ან 1-0? რავი, თუ გინდათ დამიწერეთ და ბაზარი არა, ანუ თუ გინდათ სულ ჩეხაობა და ის ნახოთ. მე რთულზე რო რთავ იმენა ყველა სულ პატკატებზე ფიქრობს მე კომპიუტერი სულ მჩეხავენ. და ბაზარი არ არის ძმა, თუ გინდათ ეგეთი თამაში ბაზარი არ არის. დამიწერეთ მართლა გადავიღებ და განახებთ იმენა 1 2 5 5 ყვითელი, 2 წით, რამოდენიმე წითელი და ბიჭო, აი შეხედეთ რა, არავინ არ ეხსნება ძმა, რომ კარგით ბიჭო, კარგით რა. აუ რა გავაკეთე ბიჭო, აქეთ არა და აქეთ უყურებდი, იქით არც მქონდა გასაზღვრი, რომ მას მისცემდა, კარგი რა. ფოფანა. აუ, გუშინდელ ჩემ ვიდეოს ვინც უყურეთ მეგობრებო, როგორ მოგეწონათ დამიწერეთ კომენტარებში კვარას გოლი, აი ეგ გოლი და საავტორო უფლებას დარღვევაო ბიჭო, იმ მუსიკაზე რა ქონდა ჩართული უფლება დარღვევაო, კარგით რა. დავაი. მოდი მივხედოთ ახლა თამაშ თორე ამდენი დავაი. ეს მე აიმენ, აუ ძმა, რა გვარები გაქვთ. ხო ვიღაცა მერე დაწერს, აუ ბიჭო გვარებს არასწორად კითხულობ ძმა, ეს რა არის ძმა, გვაროს ამ გვარს ვაფშე არ წავიკითხავ, მაშინ დიდი ჯობია, ესეთი გვარები გაქვთ. ჟორჟი! კარგი რა, მეკარე რა. აი ეს ბურთი როგორ ერაიღე რა. აი მაგრამ როცა ჟორჟი ურტყავს ძმა. ჟორჟი მიქაუტაძე. აუ შემდეგში ვფიქრობ გადავიღო ვალენსია თუ იქნება, მაგრამ ვალენსია ბიჭო ლოგო არა აქვს ძმა, იმენა. არა უშავს, არა უშავს, 1-0, 1-0 მეგობრებო. ზურიკოს ვერ ხედავთ რაღაც და იმედია შემოიყვანე. თუ მე ჯერ არ დამკვირვები ვარ კარგად. ოპა, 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 აი მე არ გამოვიდა, აი ბას. ჰე. აუ გაი რა. ნახე, აი რო მაკონი, თუ რა ხო? რა გვარები აქვს შეხედე, ჩემ იმენა ენას მოიმტვრევ ძმა, სანამ მათ გვარს წაიკითხ. ვახჩ. ე სად მიგაქვს ძმა? ე, სულ? ე. ეს ვინ არის? ფოფანა. ჟორჟი, ჟორჟი. აუ, ვინ დაგაცადა ძმა, იმენა ფეხი. მოდი აქ, ბიჭო. აუ, ღადაო. აი, აი, ზურიკოც, ოპა, რა კაი მომენტით აპირებდა ეხლა აქ მცველის მოტყუებას, მაგრამ. აუ, რა კაებს ურტყავს ბიჭო ჟორჟიჩი. საღოლ მართლა. გადი ძმა, აუ, ჟორჟს ვაძლევდი პასს და იმა ის გადაეფარა. არა უშავს, არა უშავს 2-0. მაიტლანდ ნილესი 98 ნომერი შეაგდო მეორე გოლი. აუ, იქ რა კარგად ატყუებდა ზურიკო, მაგრამ ბოლომდე ვერ მოატყუა, მაგრამ საღოლ. აუ, ადაო, მიდი. შენია საღოლ. მალიკ ფოფანა. დავაი ჟორჟი, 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 ბიჭო, რას აკეთებ ძმა? და პირველი ტაიმიც მორჩა ამაშობაში, ამასობაში მაგარი სიტყვა იყო. და მოდი ეგრევე დავიწყოთ მეორე ტაიმი, არ გვინდა ის რაღაცა ეგრევე ლოდინი რა ბურთები და რაღაცეები რა და მოდი ეგრევე დავიწყოთ მეორე ტაიმი. დავაი, აბა, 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 მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. ოპა, კარგი ბიჭი. ეს ვინ არის ჟორჟი? ვერ მიიღო ბურთი, არა უშავს. ფოფანა მიდის. ებრძვის, ებრძვის. ოპ, ე ბიჭო, ე. რა კაი მომენტი იყო, ვაიმე. აუ, ღადაო ბძმა, ეს როგორ არ გავიდატო? აუ, აი ეს როგორ არ გავიდა ძმა? მოდი აქ. აქ იყო ჯარიმა არ იყო. აი რა. სენტეტიენი ბურთით. ბიჭო, რაც ვერ უტევენ ძმა. მიდი, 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 მიდი. მიდი, მიდი, ჟორ, შენია. აუ, რამის. აუ, გაი რა. არა უშავ, არა უშავ, 2-0-ს მაინც ვიგებ და. მუსიკას აღარ ვრთავ, იმიტომ რომ წეღან გუშინ საავტორო უფლებაო და მუსიკის გამო, გაი ქართულ მუსიკა, კვარაზე რომ მქონდა ჩართული მუსიკა, იმ მუსიკის გამო დამადო საავტორო უფლება, როგორც კოპირაითიო, როგორც ინგლისურად ითქმის. აუ, გაიტო, ოპა, გენაცვალე. ოპა, გენაცვალე. აუ, კარგი რა. მე. ბიჭო, ზურიკოს რაღაც არ მისდის ბურთი ძმა, იმენა არ მისდის. აი შეხედე. მაგრამ ზურიკოს კი არა ძმა, სენტეტიენს საერთოდ არა აქვს ბურთი. სულ დაცვას აქვს ბურთი სენტეტიენისას. ან მეკარეს. მეკარეს უფრო მეტჯერ მიუვიდა ბურთი ვიდრე თავდამსხმელს. ნებისმიერ სენტეტიენის თავდამსხმელში. ოპა, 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 ოუ, კაი რა. აუ რა, კაი რა. 3-0 მეგობრებო. ძალიან ცუდი ანგარიშით მარცხდება ზურიკოს გუნდი ჟორჟის გუნდთან. აი ესე ძალიან, აი აქ. მაგრამ აი აქ ბიჭო, კაი რა, როგორ ვერ შევიდა ბურთი. კაი რა, არა უშავს, არა უშავს. დამატებაზე მაინც შეაგდო ლიონმა. პირდაპირ. იქ ბოუჩოაური, აუ, აუ რა გვარები მიჩაე ნეიდი და ორი იმენა გვარები გაქვთ გეფიცი. მაქსიმი, დენისი. 82 წუთია ამასობაში მეგობრებო და რა ვისაც არ გვაქვთ ახალი გამოწერილი, გამოიწერეთ მეგობრებო, გამოიწერეთ რა. ორი წამი უნდათო, პროსტა ერთი დაჭერა და ეგ არის რა. რა თუნდა მაგას ბევრი ბაზარი თო. ოპა, შენ გენაცვალე. შენ გენაცვალე. აუ არა, აქ ჯარიმა იყო. არა, ეხლა უყურე რა თქი, აჰა. ოჩხ, ოჩხ. აუ, გაი რა. და ოპა. ოპ, ოპ. ოპ. ეს არის ტიკი-ტაკა, მაგრამ არა. ფოფანა, რას აკეთებ ძმა? 3-0, 3-0 მორჩა. და რა თქმა უნდა, ჟორჟი დასახედა ამ მატჩის საუკეთესო ფეხბურთელად. მიკა უტაძე, მეგობრებო, ვისაც მოგეწონათ, რა თქმა უნდა, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და არ დაგავიწყდეთ რომ დაწეროთ კომენტარებში რომელი გუნდები გადავიღო შემდეგში. ახლა კი დაგემშვიდობებით.